დაპირებულად კრიპტოვალუტებზე ვაგრძელებთ საუბარს ეფრემ ურუმაშვილის პარასკევის ტრადიციულ სტუმრობასთან ერთად დღეს აისეთის კვლევითი ინსტიტუტის მკვლევარი ირაკლი შალიკაშვილი შემოგვიერთდა ირაკლი დილობშიდობის ფურისალმებით თქვენ უკვე მოხსენებული ყავით დღევანდელ გადაცემაში თქვენი მინაწერის გამო და შესაბამისად ინებეჯი დააბრუნა პასუხი ანალაპიაშვილის ხელით გმადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად რა სიახლეები გვაქვს კრიპტოვალუტების მიმართულებით ერთ ასოთ რეპლიკას გავაკეთებდი. როცა ზელენჯანეტი გამოდიოდა კაპიტოლიუმში და მას ასე ვთქვა უკანა ფონზე by bitcoin გავაკეთეს იქ დაავიწყდათ პატარა ნოტუსი by bitcoin and hold ჭირდება ბოლო ტურბულენს ამ სიტუაციაში. ანუ ნიშნავს თუ არა ეს თქვენი ნათქვამი იმას, რომ ეს არის ის რეკომენდაცია, რაც კონკრეტულად თქვა ბიტკოინს და სხვა კრიპტოვალუტებს უკავშირდება, რომ მიუხედავად ტურბულენტისა და მუდმივი ცვლილებებისა, მთავარი არის რომ იყიდო და რაც შეიძლება დიდხანს კონდეს ამის საშუალება. მოგახსენებთ ამაზე? შეიძლება. ის რაც დღეს ხდება კრიპტოვალუტების ბაზარზე, ეს არის ჩანოსახოვანი ემბრიონი, რომელიც ვითარდება და ის რომ დღეს ასე ვთქვათ ფასიზდება და კლებულობს არა მარტო ბიტკოინზე, არამედ ეთერიუმზეც, ლაითკოინზეც, რიპლზეც, ეს იმას ნიშნავს, რომ ბაზარი ვითარდება. ეს არის ჩემი საზრით კარგის ნიშანი და პლუს ამას კიდე ბაზარი რეაგირებს სიგნალებს, ვთქვათ, რაიმე უარყოფითი არაიმე დადებითი განცხადება ან დიდი ქვეყნების ჩართო ამ კუთხით, ესეთ როგორც იაპონია იყო, მოთხოვნას დის, ხო? შოთ აღნიშნავდა, რომ მოთხოვნა არის ძირითადი განსაზღვრელი ბიზნესის განვითარების და ამ შემთხვევაში კრიპტოვალუტების განვითარების, ანუ კრიპტოვალუტების ფასის დის, ხო? მოთხოვნა რა არის ამ შემთხვევაში? მოთხოვნა არის ერთი ის, რომ ადამიანს გაქვს სურვილი და საშუალება შეიძინო და მეორე არის წვდომადობა. ჩვენ საკმაოდ, ასე ვთქვათ, ამ სიტუაციაში გვავიწყდება ის, რომ რამდენ ადამიანს აქვს სურვილი და შესაძლებლობაც, ანუ მოთხოვნა, ანუ რეალური მოთხოვნა რაცაა. და რამდენ ადამიანს აი ამ ადამიანებს არ აქვს იმის საშუალება რომ შეიძინონ. კრიტიკა ამ მიმართულებით ისმის სწორად, იმიტომ რომ ამბობენ რომ აი ბიტკოინის ენთუზიასტები ეს ვთქვათ ბიტკოინის სრუნავენ ამ რაღაცა სპეკულაციებზე ვიდრე იმაზე რომ ხელმისაწვდომი გახადონ ყველასთვის. ეს მორგან სტენლის ერთ ექსპერტმა გააკეთა ეს განცხადება გუშინ წინ. ხო და ამას რა შეგვიძლია უპასუხოთ? ამას ჩვენ უნდა უპასუხოთ ის, რომ ის ბიზნესი, რასაც ქვია გადამცველი ბიზნესი, კრიპტოვალუტების, ეგრეთ წოდებული ვოლეტები, უფრო მეტად უნდა იყვნენ დაინტერესებული, რომ ჩართონ უფრო მეტი მომხმარებელი და უფრო გაადვილონ ეგრეთ წოდებული KYC-ს, ანუ იცნობდეს შენს კლიენტს პრინციპით დისტანციურად ანგარიშების გახსნა. ამ კუთხით მე ვფიქრობ, რომ ეგზისტენციალური იქნება საბანკო სფეროს შემოსვლა ამ ინსტიტუციაში და სულ ახლახანს დაახლოებით რაღაც 1-2 დღის წინ გავიდა საკმაოდ სერიოზული ნიუსი შვეიცარიულმა private bank-მა Falcon ჯგუფმა, უკვე დაიწყო თავიანთი კლიენტებისათვის, ანუ შეიძლება შვეიცარიული ბანკი, ეს არის ერთ-ერთი მსხვილი private bank-ი, რომელიც შეთავაზებას უკეთებს უკვე თავის კლიენტებს კონკრეტულად ბიტკოინში განახორციელონ მათ ასე ვთქვათ დაბანდება და ინვესტირება თავიანთი მოზიდული სახსრების. ანუ იმაზე მოგვს მესაუბარი, რომ რაც უფრო მეტად წდომადი იქნება და რაც უფრო მეტად მარტივად იქნება, თქვათ, იმის საშუალება, რომ შეიძინო და შემდეგ განახორციელო ოპერაციები არა მარტო ბიტკოინით, არამედ სხვა კრიპტოვალუტებით, უფრო მზარდი იქნება მოთხოვნა ამაზე. მე რამდენიმე ესე ვთქვათ, გამსხვილებული ციფრი მინდა მოვიყვანო, თქვათ, აი რამდენი ადამიანი სარგებლობს ინტერნეტი დღეს მსოფლიოში, ეს ერთი ციფრი, თქვათ, ანუ რამდენი ადამიანს აქვს შესაძლებლობა. მეორე არის, თქვათ, რა ლიკვიდური სახსრები არსებობს დღეს მსოფლიოში, დღეს ანუ თავისუფალი ფული, ხო? და მესამე, თქვათ, აი რა ჭერი შეიძლება გქონდეს კრიპტოვალუტების, თქვათ, კაპიტალიზაციას, ანუ მათ ზდას, ხო? დღეს რეალურად არსებობს სოფლიოში ალბათ საერთო მოსახლეობიდან ალბათ აქვს 20-30% ცნობა ინტერნეტზე. ეს არის ალბათ მაქსიმალური მაჩვენებელი. ამ 20-30%-დან ინტერნეტზე ვისაც აქვს ცნობა, ალბათ მაქსიმუმ აქვს ალბათ 5% გააზრებული რა არის კრიპტოვალუტები.
დაახლოებით ამ 5%-დან ალბათ უფრო მცირეს გააზრებული აქვს, რომ მათ შეუძლია თავიანთი, ასე ვთქვათ, თავისუფალი სახსრები განათავსონ ან განახორციელონ ოპერაციები და ისოვონ ფული. ანუ იმის გამინდა, რომ ეს არის ყველაფერი დღეს ჩანასახოვანი და არის ფსკერზე და როგორც ერთ-ერთმა Financial Times-ის ანალიტიკოსმა თქვა, ეს არის რაღაც ატომური ბომბივით, რომელიც ჩვენ ჯერ ბოლომდე არ ვიცით, ანუ Bitcoin blockchain პლატფორმა დღეს ხვალე რა იქნება ეს, ასე ვთქვათ, სოფლიო ეკონომიკისთვის. მგონია რომ ჩვენ ვართ სადღაც სკერზე, ის რომ თქვა დღეს საერთო კრიპტოვალუტების კაპიტალიზაცია არის 80 მილიარდ დოლარამდე, იმის შეფარდებით რომ ოქროს კაპიტალიზაცია არის 7.5 ტრილიონი დოლარი და იმის შეფარდებით რომ საერთო თავისუფალი სახსრები სოფლიოში მოსახლეობას და ბიზნესს აქვს 300 ტრილიონი დოლარი, ანუ ადვილი გასაზრებელია რომ ბიტკოინი და კრიპტოვალუტები არიან აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, ემბრიონის ეტაპში და ეხლა იწყებენ ისინი განვითარებას და თუნდაც ის რომ მხოლოდ დღეს 4 დეცენტრალიზებული კრიპტოვალუტის საერთო კაპიტალიზაცია აღემატება 90% კრიპტოვალუტების ბაზრის, ეს იმას მიუთითებს რომ მხოლოდ დასაწყისია და ამ 4 კრიპტოვალუტით და მათი კაპიტალიზაციით ჩემი აზრით არ უნდა შემოიფარგლებოდეს, ასე ვთქვათ, დეცენტრალიზებული ციფრული ვალუტების ბაზა. ირაკლი, თქვენ რას ფიქრობთ კრიპტოვალუტებზე, მათ დანიშნულებაზე საქართველოს ეკონომიკაში? ნაწილია ქაქ. ირაკლის კარგად თავის სტატიაში გაშლილი და ამიტომ ეს მომენტი კიდევ ერთხელ და მე უნდა აღნიშნო ერთ რამ, როგორც ბატონმა ახსენა, რადგან მოთხოვნა მატულობს ამ ბოლო დროს და მოსახლეობაში მის მიმართ მდგომარეობაც იზრდება, თან ამავდროულად უნდა აღნიშნოს ის, რომ რამდენიმე ქვეყანამ უკვე ოფიციალურად აღიარა ეს ვალუტები, სანდობაც იზრდება და რა თქმა უნდა მოთხოვნაცაც იზრდება, ფასიც მატულობს. ეგ ერთი მხარე არის. ეხლა რაც შეიძლება ჩვენი ქვეყნისთვის, მინდა ცოტა შორიდან შემოვარო ამ თემას. ზოგადად ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს მთავრობა ცდილობს, რომ უცხო ინვესტიციები მოისდროს ჩვენს ქვეყანაში და სთავაზობს თავისუფალ ეკონომიკურ ზონას. და ამავდროულად აღვნიშნოთ ისიც, რომ ფასი ელექტროენერგიაზე, რომელიც ესე თუ ისე ძალიან მნიშვნელოვანი არის, თუნდაც ბლოკშიც მაქვს აღნიშნული და ვიცით, რომ მაინინგისთვის, ეგრეთ წოდებული მოპოვებისთვის, საკმაოდ თიაფია მსოფლიოს ბევრ ქვეყანასთან შედარებით. აქთან გამომდა რა ერთ-ერთი კომპანია, რომელიც ნახსენებია, არადედაქალაქში, ხო, კახეთში მოყავთ პომიდორი და პომიდრის და ის ეთერეოს ფერმები არის კახეთში. ხო, მაგრამ შედარებით მომობთ, რომ ოპერატესობა აქვს ჩვენს ქვეყანას. ერთი მინდა აღნიშნო, 2014 წელს ხო პირველი მცდელობა, რომელიც ბიტფიური გორში გააკეთა ეს მომპოვებელი ფერმა და ეს არის 100 მილიონ დოლარიანი ინვესტიცია განახორციელა თბილისთან ძალიან ახლოს, რომელიც თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში არის. ეხლა ერთი ამბავი არის ის, რომ ამას უნდა დავაკვირდოთ ალბათ გრძელვადიან პერიოდში. მარტივი არის, რომ ეხლა ეს 100 მილიონი დოლარი ადგენს შემოვიდა ქვეყანაში და ინვესტიცია განახორციელა და ყველა თანაბრად ისარგებლებს ამ ქვეყანას ეგრევე დაეთყო. რა თქმა უნდა, ეს ანალიზი უნდა იყოს გრძელვადიან პერსპექტივაში. ეს აისახება ჩვენს მიერ ტექნოლოგიების განვითარებაში, სერვისში, კონცენტრირებაში და გრძელვადიან პერიოდში გაიზრდება შესაძლო არის გავზარდოთ სერვისის ექსპორტის. ერთი მხარე არის ეს. უბრალოდ მარტივად თორეთყვით ეგრეთწოდებული სპილოვერ, ანუ გადადინების ეფექტი რა დარგებზე ექნება ამ ყველაფერს, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი ამოსავალი წერტილი ამდროულად არის ისიც, რომ სახელმწიფო დონეზე თნდობა აქვს გამოცხადებული ამ სისტემას და როგორც ნახსენები არ დავიცით, იუსტიციის სამინისტროს აქვს კავშირი ამ ბლოკჩეინების სისტემასთან და თავისი ბაზისთვის ამ პლატფორმას იყენებს მონაცემების გასვლა გამოსვლისათვის. ეს არის ფაქტიური. დიახ, ეს რა თქმა უნდა ფაქტი არის. თუმცა წინ არის ამ ყველაფრის ლეგალიზება უამრავი საქართველოს და სხვა კონტრაქტები. ერთჩანტები, რომ ანუ რეალურად შეგვეძლოთ შევიდეთ რესტორანში, ჭამოთ და გადავიხედოთ ბიტკოინი. ხო, ანუ ეს ერთ-ერთი პრობლემაა, რომ ბევრი მერჩანტი არ არის, რომელიც ბიტკოინში იღებს ტრანზაქციას. კი, კი, გადახდასთან დაკავშირებით, თუ არის მზად? არის მზად. თემო ჭყონიას და ხმაც რომ სტუდიაში გამოუშვათ გუშინდელი ამბავ, ჩვენ მას ცხადი ეთერი ძალიან საინტერესო იყო, მაგრამ თემო ჭყონიას ვკითხეთ კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით და ტრადიციული იუმორი გულახდება გულახდება პასუხა მაკაცმა და რაღა დაგიმალონ დარწმუნებული ვარ ბევრს მისი პასუხი ეს ალბუნა. მოусმინო თემო ჭყონიას პოზიციას კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით. კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით თემურ ჭყონია რას ფიქრობს ეს ელექტრონული ფული, ბიტკოინები, ფაშები და მე მიყვარ თულს ხედავ ასე და ელექტრონული და რაღაც ვირტუალური, მაგრამ ვერ ვიქნები.
Այս է, ուղղակի կացիա Թեմուրի աշկարը։ Ուղղակի ուղղուր է մետերս դա ամտեմասաց, սիրակլի։ Կիտեղ անուղ ես գանույթարեպը սակմով դիդի իքնեմա։ Սակատոս գզելիկ զա ագուսկասամությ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 ու այսաց ես բիտկոյնի կտավազով, սարսիս հանունի մուրոբ ատացուլի արիս, ձալիան մարդիվ է տրանսակցիակ անախործիլով, կեղնի սերտորը դա մեր տերտորազար, ատքոն դա իստան տրանսակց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 
არსებობს რამდენიმე რეცაც ბლოგს წერდი ამ თემასთან დაკავშირებით, ვეძებდი ინფორმაციას თუ სადმე მოხერხდეს რაღაცა, თვითონ სისტემამ შეძლო აღმოაჩინოს არალეგალური აქტივობები. ეს ბიტკოინის შემთხვევაში ალბათ მაშინ ტრანზაქციები გაიხსნა, ალბათ ნაკლებად იქნება სხვა კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით ჯერჯერობით ამაზე მოლაპარაკებები მიმდინარეობს და ნუ ბანკს როგორ. ხო, მაგრამ თუ ერთ-ერთი ის არის და მეც მჯერა რომ ძალიან რთული იქნება ამ არალეგალური აქტივობების გაკონტროლება სახელმწიფო. ეს ბიტკოინის პოზიცია და თუ შეიძლება დავაბრუნებას გაგიწევთ. ჯერ თქვენ გიპასუხებთ მე შოთაცაც შეეხება მერჩანტებზე. ა ბიტკოინ წარმოებლებმა, ბიტკოინის წარმოებლებმა დაახლოებით ეს 2015 წლის დეკემბერი სან-ფრანცისკოში ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტს ასე ვთქვათ, გაუფორმეს ხელშეკრულება, ანუ გააფორმეს მემორანდუმი, რომლითაც გაუხსნეს ინფორმაცია, აი იმ შემთხვევაში თუ მოითხოვს ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტი თუ კონკრეტულად რომელი გარიგებით თქვათ რა გარიგებით მოხდა ბიტკოინით ასე ვთქვათ ვაჭრობა ამ შემთხვევაში მაინერები უხსნიან ინფორმაციას და აძლევენ ვის მფლობელობაში იყო ესათვის ბიტკოინი. ბიტკოინი არის ერთ-ერთი უნიკალური კრიპტოვალუტა, რომელსაც აქვს საშუალება განახორციელოს დაინტერესებულ მან ამ შემთხვევაში მევიძახი სახელმწიფოს ტრეისინგი, ანუ მიყვნენ და ნახონ ვისიდან მის ხელში გადადიოდა ბიტკოინი. მე აღნიშნე წეგანას რომ საკმაოდ რთულად ასე ვთქვათ გახსნადი არის ანგარიში ბოლოში, იმიტომ რომ გავსად ბანკები სადაც ხდება თავიდან ბოლომდე იცნობდეს შენს კლიენტს გავლა და ასე ვთქვათ ერთი ბიტკოინი ან ვთქვათ ერთი სატოში ვისიდან მის ხელში გადადის ეს მაინერებმა და დაინტერესებულმა პირებმა, რომელსაც უფლება მოსილება აქვთ მევიზახი სამართალდამცავ ორგანოებს და ვთქვათ სახელმწიფოს წარმომადგენლებს, იმ არალეგალურ ოპერაციებზე იცოდნენ ინფორმაცია, ეს მათ სრულად აკვდა. დაახლოებით ერთ წლის წინ ბრიტანეთის ხაზინამ გამოაქვეყნა კვლევა, თუ ყველაზე რისკიანი რომელი ვალუტა იყო ამ შემთხვევაში და ყველაზე რისკიანი აღმოჩნდა ასე ვთქვათ ფული, ქეში ფული და შემდეგ მოდიოდნენ ბანკები. ბიტკოინი იყო ბოლოზე, ეს იყო დაახლოებით 1%-იანი რისკის მატარებელი ვალუტა. მე ამ შემთხვევაში ვსაუბრობ ბიტკოინი, ვინაიდან ვიცი ამ ვალუტის ასე ვთქვათ შინაარსი და ვთქვათ აღწერილობა ზუსტად და ფორმა, გამიჭირდება საუბარი ვთქვათ იგივე ეთერიუმზე, იგივე რიპლზე, მაგრამ შინაარსობრივად მე მგონია რომ კრიპტოვალუტების მთელი ასე ვთქვათ ხიბლი იმაშია რომ ვინ ფლობს ეს პრობლემაც იცის, იმიტომ რომ ეს კოდირებულია, ეს ციფრულია და ეს ვიცი და შესაბამისად ეს არის მხოლოდ ასე ვთქვათ დროის მომენტი, რამდენად ადაპტირებული იქნება ეს უყველაფერი სახელმწიფოს უწევთან. თუნდაც ის რომ ვთქვათ იაპონიამ ერთითვის აღიარა საგადაფთელო ინსტრუმენტად, ეს იმას ნიშნავს რომ სახელმწიფო ენდობა და აღიარებს პირველ და მეორე რაღაც დონეზე თუ მოხდება დაფინანსება ასე ვთქვათ არა ლეგალური ოპერაციების ან ანტიმანი ლონდრინგში იქნებიან ისინი შემცნეულები, აუცილებლად მოხდება ამის გამოვლენა და მარტივად გასვლა, თქვათ, ვინ ჩაატარა ეს. ბოლო ერთი წლის სტატისტიკა რაც გვაქვს, ხო, ასე ვთქვათ, საკმაოდ უფრთხიან, თქვათ, ის ადამიანები, ვინც ახორციელებენ არალეგალურ ოპერაციებს ან ხილებული იყვნენ ანტიმანი ლონდრინგში, ციფრული ვალუტების გამოყენებას, იმიტომ რომ საკმაოდ მარტივად, ან თუ თქვათ, მოცულობა დიდია, თქვათ, ამ გარიგების და დაინტერესებას დიდია სახელმწიფოების მხრიდან, ხო?
მარტივად გადიან. რაც შეეხება საქართველოს და მერჩანტებს, ამაზე გაქცემ შოთა პასუხს, რომ ისეთი უნიკალური ქვეყანა, როგორც იაპონია, ისეთი ინოვაციური ქვეყანა, ყველაზე მაგარი მსოფლიოში, როგორც იაპონია, მხოლოდ ერთთვის წინ აღიარეს ბიტკოინის საგადამფრთელო საშუალებად და ერთ დღეში 100,000-მა მერჩანტმა დაამატა ბიტკოინის საგადამფრთელო საშუალებად. სამცხარო ჩვენ დღეს ესეთი ტექნოლოგიური ქვეყანა არ ვართ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ვინაიდან ბიტკოინის და ბლოკჩეინის კუთხით მსოფლიოში, ასე ვთქვათ, რუკაზეც ვარ და ბლოკჩეინის კუთხით პირველები ვართ, დარწმუნებული ვარ, რაღაც ასე ვთქვათ, ამ კუთხითაც საკმაოდ წინ წასული ქვეყანა ვარ. ყველა ახალი ტექნოლოგია ჩვენთან ინტესტება. ხა ამერიკაში ტელეფონზე დაკრული სტიკერით ვერ გადაიხდი ვერსე. ირაცა ტექნოლოგიებია განვითარების შემოფარხებელი კრიპტოვალუტების, თქვენ როგორ ფიქრობთ? აა, რა თქმა უნდა, ცნობადობის ამაღლებაც არის და რა თქმა უნდა ამის საფუძველი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბოლო წელიწადში საკმაოდ აგრესიულად გაიზარდა ეს ცნობადობა. კი, რა თქმა უნდა, ცნობადობა გაზრდილი არის, თუმცა მაინც ნდობის ფაქტორი არის და რამდენად ვენდობით ამ სისტემას. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანი არ არსებობს, ვისაც კარგად ესმის თუ როგორ არის სისტემა აწყობილი და რაზე მუშაობს და რა თქმა უნდა, როგორც ხო ბატონო აჭყონიო თქვა, ხილული ფული ურჩევნია, ვეთ რაღაც ვირტუალური რიცხვებზე იყოს დამოკიდებული. და ჩვენი ქვეყნის შემთხვევაშიც კი და რა თქმა უნდა ბევრ დროს წაიღებს ეს დროში გაწელის ამბავი იქნება, სანამ პოპულარული გახდება. უბრალოდ მე ერთი საინტერესო ის არის, რომ აი თქვენ როგორც თქვით ლეგალურ აქტებთან დაკავშირებით, მეცნიერებს მაინტერესებს პირადად ზოგადად მისი პოპულარობა რო გაიზარდა ამ ბოლო პერიოდში, ეს ბიძგი იყო იმის, რომ ზოგადად მოსახლეობა მიიღო როგორც ეს კრიპტოვალუტა და მოწონს ეს სისტემა, თუ გასაძრომი იყო თავდაპირველად შავ ბაზარში და შავ ბაზარზე ხონის ფაქტორი იყო თავიდან ეს მისი პოპულარობის ზრდა. აი, გეტყვით მაშინ ძალიან საქართველოსში ზოგადად სოფლიოს მასშტაბით საქართველოსში ალბათ მეორე ვარიანტი. ამ შემთხვევაში ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ კრიპტოვალუტები მიიღო ბაზარმა პირველი და მოთხოვნა იყო შემდეგი ასე ვთქვათ ფორმაციის, ანუ იმ განვითარების, რაც 21 საუკუნის მსოფლიო ეკონომიკა მოითხოვს, ეს უნდა იყოს აუცილებლად მეოთხე, ასე ვთქვათ, ინოვაციური რევოლუცია, რომელიც თავიდან ბოლომდე შეცვლის მსოფლიოში ბიზნესის სტრუქტურას და აგებულებას, როგორც ვთქვათ, დავიწყეთ ქვის ხანიდან და მოვედით ნავთობის ხანამდე, დღეს დარწმუნებული ვარ, რომ უკვე ის ეტაპია, რომ ეს უნდა იყოს აუცილებლად ინოვაციები და ციფრული ვალუტები და დარწმუნებული ვარ, ჩვენ ერთ წლის შემდეგ რომ ვიჯდებით აქ, აბსოლუტურად სხვა მოცემულობაში ვიქნები და ჩვენ დღევანდელ საუბარს პასუხს ვაგებთ. თემურჭყონია ჩატული იქნება ამ ბიზნესში. ბატონი თემურჭყონიაც მოწაინებული იქნება, რა შეიძლება ესე იქნება, რომ ირაკლი შალიკაშვილი, რომელიც დღეს აისეთის კვლევით ინსტიტუტის კვლევარი იყო, არის ჩემო ბატონო ეფრემ ურუმაშვილი, ჩვენი თანაწამყვანი და ფინანსისტი. რომელიც უძღვებოდნენ ამ რუბრიკას, შევთანხმდით, რომ თუ მანამდე კიდე ირაკლი არ მიიპყრო ჩვენი ყურადღება, ერთი წლის თავზე ბატონ თემურჭყონია საგას მოვიპატრულებ და კრიპტოვალუტებზე ვისაუბრებ. ეჭვი მაქვს ჩვენ მაგდონალდსი აუცილებლად. ხო, ნუ მაგდონალდს რაღაცას ჩააქსოს. არა. მაგდონალდსი ვალუტას რაღაცვალება ჩააქსოს და აუცილებლად. კარგი, გავიდეთ რეკლამაზე სულ ცოტა ხანში. საკმაოდ საინტერესო თემი და სტუმრები გიბრუნდებით.